ახლაკი უნდა მოვიხმო ჩვენ ლიზა ანთაძე, ჩვენი მოხალისე ჟურნალისტი, საზოგადოებრივი მაუწყებელი საჭარის ტელევიზიისა და თავისუფალ ჟურნალისტთა სახლის ერთობლივი პროექტის სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის ფარგლებში გვიმზადებს ლიზა სიუჟეტებს. ლიზა, მოგესალმებით. ჩვენ უკვე დავაანონსეთ, რომ სასკოლო ეკოკლუბებზე გაგვიკეთეს სიუჟეტი. თუმცა უფრო დეტალურად ჩვენ უნდა გვითხრა, რატომ არჩია ეს თემა და გავეცნობით თუ არა ერთ რომელიმე კონკრეტულ ეკოკლუბს, თუ ვისაუბრებთ ზოგადად ამ თემის შესახებ. მინდა აღნიშნო, რომ არსებული ეკოკლუბი ჩაქვის პირველ სკოლაში ჩვენ აღმოვაჩინეთ ჩვენი ერთ-ერთი სიუჟეტის მომზადების პროცესში. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ერთ-ერთი სიუჟეტი იყო გამოწვევა შეცვალის შენით, რომლის ფარგლებშიც გადავიღეთ აჭარაში მყოფი ორი სკოლა. ეს იყო ხუცუმნის საჯარო სკოლა და ჩაქვის პირველი საჯარო სკოლა, სადაც ეკოკლუბები ერთმანეთს იწვევდნენ და რაღაც ტერიტორიაზე აწყობდნენ, ანუ აშენებდნენ გამწვანებას და მეორადი ნივთებისგან ამზადებდნენ ახალ სახეებს. ლიზა, რატომ არის შენი ასეთ მნიშვნელოვანი მსგავსი ტიპის კლუბების არსებობა სკოლაში, აი ვთქვათ, არაფორმალური განათლების პროცესში, მათთვის, ბავშვებისთვის და ასევე გარემოსთვის, რამდენად დადებითია ეს პროცესი? მინდა აღნიშნო, რომ ახალგაზრდების ჩართულობა არის პასუხისმგებლობა და გარანტი ჩვენი მომავლის, იმიტომ რომ ჩვენ ვქმნით ღირსეულ მომავალს და აი თითოეული ჩვენი ნაბიჯი რაღაცნაირად უნდა გქონდეს გათვლილი და კონკრეტულად ეს ეკოკლუბები არ ემსახურება მხოლოდ გარემოზე ზრუნვას. ეს არის რა თქმა უნდა ერთ-ერთი მიმდინარეობა, გარემოზე ზრუნვა, მაგრამ ამით ახალგაზრდები ინვითარებენ თავიანთ აზროვნებას, თავიანთ უნარებს და უფრო შემოქმედებითი და ესე ვთქვათ კომუნიკაბელურები ხდებიან. ლიზა, მე მაინტერესებს, რამდენი არიან ეს ბავშვები და რაოდენობა ძალიან მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში. შეიძლება ეს კარგი ინიციატივა ქონდეს ერთ ან ორ ადამიანს, მაგრამ რამდენი იზიარებს და რამდენი არის ჩართული ამბავში, არის ძალიან მნიშვნელოვანი და თუ აქვთ რაღაცა გეგმა ერთგვარი, რომ სხვა სკოლებიც აიყოლიონ ამ პროექტში და გააგრძელონ ეს ერთობლივად, მაგალითად იგივე პლაჟების დასუფთავება, ქალაქის ეკოლოგიას ზრუნვა და ასე შემდეგ. თუ გარკვია რა ითქმის? კი, რა თქმა უნდა, მინდა აღნიშნო, რომ როგორც კლუბის ხელმძღვანელმა და ბავშვებმა განგვეცხადა, კლუბის წესების თანახმად კლუბში მხოლოდ 10-დან 15 მოსწავლეს ყოლა შესაძლებელი. თუმცა არაფორმალურად მოხალისეობრივი საქმიანობა მინდა აღნიშნო, რომ ძალიან გააქტიურდა ბოლო პერიოდის განმავლობაში და სწორედ მოხალისეობრივი საქმიანობის მეშვეობით არაფორმალურად ჩაქვის სკოლის ბავშვები აქტიურად არიან ჩართული ამ ეკოკლუბის მუშაობის პროცესში. ისე საინტერესო თუ არ ხსენებს რაიმე ტიპის დამატებით ღონისძიებები, მაგალითად კონკურსები, გარემოსდაცვითი ბანაკები, რომლებიც იქნება თქვა სტიმული ამ ბავშვებისთვის, რომ გააგრძელონ თავიანთი საქმიანობა და სხვა ბავშვებიც ჩართან ამ პროცესში. აქვე მინდა აღნიშნო, რომ ერთ-ერთი მონაწილე სიუჟეტში გვიყვება, თუ რამდენად დიდი სტიმულია მათთვის რაღაცნაირი კონკრეტული შეფასება, რომ აი კარგ საქმეს აკეთებენ და მათი აქტიურობა ყველასთვის მნიშვნელოვანია. ასევე მინდა აღნიშნო, რომ ბანაკების და სეინის მიერ ორგანიზებული ბანაკების და სხვადასხვა ორგანიზაციების მიერ ორგანიზებული ბანაკების კი ორგანიზებული ბანაკები მათ ეხმარებათ რაღაცნაირი გეგმის შემუშავებაში და უფრო კონკრეტული სტრატეგიის ჩამოყალიბებაში, რომელიც მნიშვნელოვანი არა მარტო მათთვის, არამედ ჩვენთვისაც, იმიტომ რომ ამით ჩვენს მომავალს ვიქმნით. ძალიან დიდი მადლობა ლიზა, შენ ამ სიუჟეტისთვის, ამ ბავშვების გაცნობისთვის. ჩვენ ნახავს სიუჟეტს და დავუბრუნდებით ეთერში ლიზა ანთაძეს, რომ შეხვდებით პროექტ სიტყვის თავისუფლების მხარდაჭერის მონაწილეს. მადლობა ლიზა. კლუბი ჩამოყალიბდა 2015 წელს. კლუბის მთავარი მიზანი იყო აქტიური მონაწილეობა მიგვეღო ბუნების დაცვის ღონისძიებებში, მოსწავლეებს გული შეტკიო და ბუნებაში მიმდინარე პროცესებზე, დანაგვიანებულ გარემოზე, უკანონო ნაგავსაყრელებზე და ასე შემდეგ და გადავწყვიტეთ, შექმნილიყო კლუბი, რომელიც გარკვეული წინა თავის წვლილი შეიტანდა ამ საკითხების მოგვარებაში. დაკავებულია ბუნების დაცვით ღონისძიებებში, როგორიც არის გარემოს დასუფთავება და დარგვითი აქციების მონაწილეობა, მეორადი ნარჩენების შეგროვება, დახარისხება, კულტურული შეგროვება და უამრავი სხვა. არის საგანმანათლებლო პროექტები, როგორიცა მაგალითად შავი ზღვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ლექციების ჩატარება, მოსწავლეებში გამოკითხვების ჩატარება. კლუბის კონცეფციიდან გამომდინარე, კლუბში უნდა იყოს არანაკლებ 10 და არაუმეტეს 15 მოსწავლეა, თუმცა სურვილი ძალიან ბევრია, უფრო ბევრს უნდა და არაოფიციალურად კლუბის მუშაობაში მონაწილეობს უფრო მეტი მოსწავლე, ვიდრე ეს დარეგისტრირებული. სკოლისთვის ასე მნიშვნელოვანი ფინანსური მხარდაჭერა
დაჭერა არ დაგჭირვებია და თუ დაგჭირდება ასეთი პროექტებს თუ განახორციელებს სკოლის დირექცია მზად იქნება ამისთვის. მე ვარ გიგა კურჩელაძე, უკვე მეორე წელია რა მწვანე გუშაგების წევრი ვარ. ჩემთვის მწვანე გუშაგების წევრად ყოფნა ნიშნავს ძალიან დიდ პრიორიტეტს და ძალიან დიდ პრივილეგიას. მე ვარ ანა დავითაძე. მწვანე გუშაგებში უკვე მეორე წელია ვარ. ეკო კლუბი მონაწილეობს ნიკო კეთხოვლის პრემიებში აქტიურად და ყოველთვის გადის ნახევარ ფინალში. ჩვენ დიდი სურვილია რომ ერთ მშვენიერ დღეს ფინალშიც ვიყოთ და ამისთვის ვიბრძვით. მე ვარ თაზო ლორთქიფანიძე. ამ ეკო კლუბში ვარ უკვე მეორე წელია. ყველაზე დასამახსოვრებელი აქტივობა ეს იყო, როდესაც მწვანე გუშაგები მიგვიწვია ეს მტირალას ეროვნული პარკის ადმინისტრაციამ თოკების დღესთან დაკავშირებით. ესეთი აქტივობები საქართველოსთვის არის ტურიზმის განვითარებისთვის ყველაზე კარგი საშუალება. ჩემი კლუბისთვის ყველაზე დიდი და ფართო მასშტაბიანი ღონისძიება ალბათ მაინც იყო დასუფთავების აქცია. ჩემი განსაკუთრებული აქტივობა ამ წელს და ამ ბოლო დროისთვის იყო ის, რომ ჩვენ მაკულატურის შეგროვების კონკურსში საქართველოს მასშტაბით გავიდით მეორე ადგილზე და სამდღიანი ეკო ბანაკით ვიყავით ბულაჩავრის მწვანე ცენტრში. ძალიან დიდი ინფორმაციით და ცოდნით წამოვედით იქიდან, რაც ჩვენ ეკო კლუბისთვის მნიშვნელოვანია, რადგან უფრო გაგვიადვილდა აქტივობების დაგეგმა. ამ ბოლო დროს კიდევ რაც განვახორციელებთ, რასაც ვახორციელებთ, ეს არის ის, რომ აქტიურად ვთანამშრომლობთ ტირალას ვიდორთა ადმინისტრაციასთან, რაც ძალიან დიდ უკუკავშირს გვიბრუნებს და ძალიან საცხამოა ჩვენთვისაც მათთან თანამშრომლობა. შეიძლება ხდება ხოლმე ტურისტები, მოსწავლეები ან მასწავლებლები, რომლებიც ამბობენ, რომ რა კარგ მაგალითს აძლევენ და ეს ჩვენთვის ძალიან დიდი სტიმული და мотиваცია, რომ გავაგრძელოთ ეს სვლა. ჩემი სურვილი არის ის, რომ შესაძლებლობა გქონდეს კიდევ უფრო მეტი ახალგაზრდა ჩაერთოს ამ პროექტებში და ეკოლოგიური კლუბი კიდევ უფრო გაიზარდოს და რა თქმა უნდა ალბათ უკეთესი იქნება თუ გვექნება უფრო მეტი დაფინანსება. Ну, დაფინანსებას ვისურვებდით, რომ უფრო მეტი აქტივობები გავაკეთოთ. სკოლებს ვეთყოდი, რომ ჩაგვერთონ, ზოგჯერ გამოწევას ვაკეთებთ, მაგრამ გვერთვება რამოდენიმე სკოლა, მაგრამ არა იმ მასშტაბით, რაც გვინდა. Ali tak, jak jsem